მშვიდობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწევთ ერთსულოვნების სალონში. დღეს ჩვენ უმნიშვნელოვანესი საკითხის შესახებ გვექნება საუბარი, ეს არის ქრისტეშობა, მოგეხსენებათ, რომ ქრისტეშობით იწყება სრულიად ახალი ეტაპი კაცობრიობის ისტორიაში, დგება ის ნანატრი ხანა, რომელსაც დიდი ხნის მანძილზე ელოდნენ ადამიანები. სწორედ ამ საკითხზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ჩვენ თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პედაგოგები, ბატონები გიორგი, თოდუა და რევაზ მუჯირიშვილი და ქალბატონი ასმათ ოქროპირიძე გადაცემას უძღვება დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ჩვენ პირველ ყოვლისა უნდა დავეყნოთ ბიბლიურ ისტორიას, ვინაიდან ჩვენთვის უპირველესი წყარო მაცხოვრის ღვთისძის განკაცებისა და ხორშესხვისა გახლავთ თავად წმინდა წერილი, მხედველობაში მაქვს როგორც ძველი აღთქმის წიგნები, ასევე ახალი აღთქმისა. ერთ-ერთ უძველეს წინასწარმეტყველებად შეიძლება ჩაითვალოს ძველი აღთქმის პირველ წიგნში, კერძოდ შესაქმეში დაუწყები თავად უფლის მიერ, როდესაც ის სჯის არა მარტო პირველ ადამიანს პირველი ცოდვის გამო, არამედ გველსაც, რომელიც ბოროტმა ძალამ გამოიყენა თავის იარაღად და მას შემდეგი სიტყვებით მიმართავს: "მტრობას ჩამოვაგდებ შენსა და დედაკაცს შორის, შენს თესლსა და დედაკაცის თესლს შორის." ეს გახლავთ წმინდა წერილში პირველი მინიშნება იმაზე, რომ ღვთისძე, მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე, სწორედ ქალწულისგან იშვებოდა. ვინაიდან გამოთქმა დედაკაცის თესლი გულისხმობს ქალწულისგან შობას, ამ შემთხვევაში ღვთისძისა. ქრისტეშობამდე 7 საუკუნით ადრე ერთ-ერთმა დიდმა წინასწარმეტყველმა ესაიამ, საკმაოდ ცნობილი ეს წინასწარმეტყველება, იწინასწარმეტყველა ასევე ქალწულისგან ღვთისძის შობის შესახებ. ეს შეიძლება ასევე გამორჩეულ ადგილად ჩაითვალოს და წმინდა წერილში, რომელიც ამ უდიდეს მოვლენას მიემართება. ეს შემდეგნაირად იკითხება ძველ ქართულად, ახა ქალწული მიუდგეს, ანუ მუცლად იყოს, ზოგიერთ რედაქციაში ასეა, და შვეს ძე და უწოდიან სახელი ემანუელ. იმ საზოგადოებაში, იმ დროს, როდესაც ეს ხდება, იუდეველები ვერ ჩასწვდებოდნენ ამ საიდუმლოს, რაც ღვთისძის განკაცებას გულისხმობს ქალწულისგან. აქედან გამომდინარე, თუ კი დაინახავდნენ ქალწულ მარიამს, ესე იგი მიდგომელს, ანუ მუცლადღებულს, აუცილებლად სასჯელის ქვეშ ჟურის მიერ სასჯელის ქვეშ მოაქცევდნენ. ამიტომაც იქნა დაწინდული ქალწული მარიამი იოსებზე, ამით ფაქტობრივად დაცული იქნა მისი სიცოცხლე და არა მარტო მისი, რაც მთავარია ღვთისძისა, რომელსაც ის ატარებდა ხორციელად განხორციელებულს თავის წიაღში. ეს არის ბოლო ჩვენ წელთაღრიცხვამდე ბოლო 4 საუკუნე. ეს არის როდესაც ბაბილონის ტყვეობიდან უკვე ბრუნდება ხალხი, ფაქტობრივად ახალ ცხოვრებას იწყებს, შეგვიძლია ესე ვთქვათ, იმიტომ რომ რჯულიც აღარ ჰქონდათ მათ ბაბილონის ტყვეობის პერიოდში და მათ რელიგიური ცხოვრების საშუალება ფაქტობრივად არ ჰქონდათ და ახლიდან მოუწიათ აქ ცხოვრების დაწყება და აქედან გამომდინარე გახსენებაც კი მთელი იმ ძველი წინასწარმეტყველებებისა, რაც კი უკავშირდებოდა მესიას. ეხლა ისტორიულადაც აქედან მომდინარეობს არამართებული წარმოდგენებიც მესიასთან დაკავშირებით, ანუ ქრისტესთან დაკავშირებით, რომ მათ მოუწიათ უკვე პოლიტიკური აზროვნების ჩართვაც, იმიტომ რომ ახან გასაჭირი ჰქონდათ, ანუ მხოლოდ სულიერება აღარ იყო აქ მნიშვნელოვანი მათთვის ყოველ შემთხვევაში, ანუ პოლიტიკურადაც გადაერთვნენ და ისინი ელოდებოდნენ პირდაპირ გაგებით, რომ მოუტანდა ამ ერს და შესაბამისად კაცობრიობასაც მათთვის უფრო მნიშვნელოვანი თავიანთი თავი იყო პირველ ეტაპზე, მოუტანდა ამ ერს ხსნას, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ვითარებიდან დადგებოდა დრო, როდესაც გაანთავისუფლებდა ისრაელს აი იმ პერიოდში ბერძნული სამყაროსგან და შემდგომ უკვე განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რომაული სამყაროსგან. უფალი ყოველთვის, რა თქმა უნდა, ყოველთვის კაცობრიობის გადარჩენისა და განკაცებისაკენ იყო წინაგანწყობი. პრაქტიკულად უფლის განკაცება ღვთისმშობელში ეს არის ხატი სინერგიისა, ღმერთისა და ადამიანის შერიგების. აუცილებლად შობასთან მიმართებაში და შევეხოთ ერთ საკითხს. თუ როგორ იყო შესაძლებელი ხურციელი მამის გარეშე შობა? სრულად კაცის. მაგრამ აქ წმინდა მამა ათანასე ალექსანდრიელი შეგვახსენებს თვითონ ადამიანის შექმნას და ამბობს, როგორც ადამი შეიქმნა უდედოდ,
ღვთის წყალობით, ასევე უკვე ახალი ევასაგან უმამოდ შეიქმნა დაიბადა მაცხოვარი. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე თარიღი, როდის რატომ სწორედ მაშინ მოხდა ქრისტეშობა. არა უფრო ადრე, ან უფრო გვიან. რა თქმა უნდა, ამასაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტაცია, ამის შესახებაც წმინდა მამები ძალიან საინტერესო მოსაზრებებს გვაწვდიან. თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვით დავამატებ წინას, რამდენიმე სიტყვით წმინდა მამები აღნიშნავენ, რომ იესო ქრისტე ერთი მხრივ მუცლადღების რჯულით იშვა, ხოლო მეორე მხრივ შობადობის მიწიერ წესზე აღმატებულად. ეს რაც ნიშნავს? მუცლადღების რჯული გულისხმობს იმას, რომ ის დედაკაცისგან იშვა, ხოლო შობადობის ამ ქვეყნიურ წესზე აღმატებულად ნიშნავს იმას, სწორედ რაც თქვენ აღნიშნეთ, წმინდა ათანასის მიხედვით მამაკაცის გარეშე. გარდა ამისა, მუცლადღების რჯულით შობა ნიშნავს, რომ ცხრათვენ ამდულად დაჰყო მაცხოვარმა დედის წიაღში, როგორც ჩვეულებრივ ხდება, ხოლო ამ ქვეყნიურ წესზე შობადობის აღმატებული გულისხმობს შემდეგს, რომ ის თალწულმა მარიამმა ტკივილების გარეშე შვა და სხვადასხვა განმარტებლები შენიშნავენ, რომ ლუკას სახარების მიხედვით, როდესაც შობს მარიამი თვითონ შეახვევს სახვევებში, ეს ვინაიდან ტკივილების გარეშე შვა, მან ეს მოახერხა, რომ თავად მიეხედა ახალშობილი შვილისთვის და ტკივილების გარეშე შვა სწორედ იმიტომ, რომ ამას წინ არ უძღოდა, ასე ვთქვათ, ნება. მამაკაცთან ურთიერთობა. ძალიან საინტერესო კიდევ ერთი მწვალებლობა სწორედ განკაცებასთან დაკავშირებით. მონოფიზიტები ამტკიცებენ თითქოს ხარება მოხდა 5 იანვარს 6-ში ღვთისმშობელში, როგორც მილში, ისე გაიარა უფალმა, ხოლო 7-ში მოხდა ნათლისღება და ამან გამოიწვია გარკვეული იძულება მართლმადიდებელთა მხრიდან, რომ გაეცალკევინათ შობისა და ნათლისღების თარიღი. ხო, თარიღს რაც შეეხება, საერთოდ ასეა გამოთვლილი და მიღებულია, რომ იესო ქრისტე იშვა იუდეის ბეთლემში რომის დაარსებიდან 759 წელს. საღვთისმეტყველო კუთხით გავუსვამდი ამას ხას თუ დროს, როგორც ბრძანეთ თქვენ მამაო, რატომ მოხდა მაინც და მაინც ამ დროს ჩვენ ვიცით, რომ წინასწარ მეტყველება იყო გაჟღერებული, რომ ვიდრე არ დასრულდებოდა იუდეის ბატონობას, ანუ ისრაელში, მანამდე არ მოვიდოდა მაცხოვარი, მაგრამ ამას ჰქონდა თავისი მნიშვნელოვანი საღვთისმეტყველო დეტალი, ერთ-ერთი პირველი, ვინც ამას ყურადღება მიაქცია, იყო მეორე საუკუნის გამორჩეული საეკლესიო მოძღვარი წმინდა ირინეოს ლიონელი, ისე ვინც ამ დეტალზე ისაუბრა და შემდგომ უკვე განავითარა საკმაოდ ვრცლად შეეხო ამას წმინდა გრიგოლ ნოსელი და ესენი გვეუბნებიან კონკრეტულად, რომ იგი გამოამჟღავნა რა ბოროტებამ თავისი ძალა, თავისი ძალაუფლება დახარჯა რა, მოდის მაცხოვარი ამ დროს. ანუ ფაქტობრივად რასაკვირველია შეეძლო მაცხოვარს მანამდეც განკაცებული იყო და საღვთო გამომხსნელობაც მანამდე აღსრულებული იყო, მაგრამ ეშმაკმა უნდა დახარჯოს, ანუ ბოროტებამ უნდა დახარჯოს მთელი თავისი ძალა. აი ამას გვთავაზობენ სწორედ ეს გამორჩეული საეკლესიო მოძღვრები, სხვადასხვა პავლე მოციქულის რომაელთან მიმართ ეპისტოლის დასაწყისიც სწორედ ამას ეძღვნება, პირველ თავში ჩამოთვლილია, როგორც ვიცით ჩვენ მთლიანად მთელი რაც კი შეიძლება მოაზრებული ყოფილიყო კაცობრიული ბოროტება, ცოდვით თვალსაზრისით, ახლა ყველაფერს ვერ ჩამოთვლი და ბუნებრივია მით უმეტეს ერთ თავში, მაგრამ რაც კი შეიძლება და მოეფიქრებინა ბოროტებას და საერთოდ აღსრულებული იყო კაცობრიობის თვალსაზრისით, აი ეს ყველაფერი მოცემულია პავლე მოციქულთან და აი აქვს წმინდა გრიგოლ ნოსელს ესეთი მნიშვნელოვანი ძეგლი ევსებისადმი წერილი ეპისტოლე აქვს, ისიც სადაც საუბრობს თუ რატომ მოხდა მაინც და მაინც ამ პერიოდში, აი კონკრეტულად დეკემბრის, ჩვენ ვიცით რომ ასტრონომიული თვალსაზრისით დეკემბრის ეს მიწურული არის ყველაზე ვრცელი ღამე, ანუ ღამე აღწევს ამ დროს ზენიტს. მაქსიმუმს, კი, მაქსიმუმს. აი და შემდგომ ამის შემდგომ უკვე იწყება დღის მატება. აი წმინდა გრიგოლ ნოსელი ძალიან საინტერესოდ განავრცობს ამ შეელობას და ამბობს რომ ანუ დაიბადა რა ჭეშმარიტი მზე სამყაროში. მაშინ მოხდა ბოროტების დამარცხება. ანუ კიდევ დაუბრუნდეთ იმას, რომ ბოროტება მიაღწია რა მაქსიმუმს, ზენიტს თავისთავად წარმოაჩინა რა სამყაროში, მაშინ განკაცდა სწორედ ეს ჭეშმარიტი მზე, ვინც მიანიჭა სამყაროს სიმართლეს. სხვათა შორის ამას წმინდა ეფრემასურიც ითვალისწინებს, უკვე ეფრემასური სწორედ ამ კუთხით განმარტავს. დღესაც აუსარგიძე თავისი სახისმეტყველება, კერძოდ რატომ იშვა უფალი ღამე. ეს იყო სწორედ გაცხადება იმისა, რომ ნათელი ცოდვით დაბნელებულ სოფელში მოვიდა.
და ძალიან საინტერესოა საგულისხმოა ამ ხრივ ქრისტიანული იკონოგრაფიული ტრადიცია, რომელიც მღვიმეს, სადაც უფალი იშვა, როგორც წესი ხაზგასმულად ბნელს გვიხატავს. ეს ერთის მხრივ მითითება მღვიმის სიმუქესა და ნათელს მოკლებულობაზე, მაგრამ ამასთანავე სიმბოლურად ის არის გაცხადება იმისა, რომ ნათელი მოვიდა ბნელ სოფელში, რათა გამოეხსნა. და ის ძალიან საგულისხმოა. რაც შეეხება იგივე 25 არის უკვე დღის მატება. და სხვა შორის ნიშანდობლივია ამ კუთხითაც ღვთისმშობლის მოცლა დღება. ისიც დეკემბრის მიწურულშია 22-შია. 22-ში დიახ, ნიშნად იმისა, რომ როდესაც მაქსიმუმს მიაღწია სასუწარკვეთა მცოდვით და ცემისა, მაშინ მოეღო მოწყალება და მოემართლა კაცობრიობას მოცვალებული ღვთისმშობელი. დავზენდი ძალიან მოკლედ, წმინდა ათანასე ალექსანდრე, რომელიც აქამდე ახსენეთ, ისიც აღნიშნავს, განმარტავს რა იოანეს სახარებიდან ერთ მუხლს. მისა ჯერარს აღორძინებად, ხოლო ჩემდა მოკლებად. იოანე ნათლისმცემელი ამბობს ამ სიტყვებს, მოგეხსენებათ და ამ მუხლს უკავშირებს სწორედ ესე იგი იოანეს მუცლადღების თარიღს, ასევე იესოს მუცლადღების თარიღს წმინდა ათანასე. ესე იგი ვინაი ახალი სტილით იოანეს მუცლადღება აღინიშნება ჩვენს ეკლესიაში 6 ოქტომბერს, ძველი სტილით 23 სექტემბერს, როდესაც შემოდგომის ბუნიაობა თვითონ ასე აღნიშნავს, ხოლო მაცხოვრის მუცლადღება მოგეხსენებათ 7 აპრილს, ხო, ახალი სტილით, ანუ 25 მარტს, ეს არის გაზაფხულის ბუნიაობა. ამითაც მინიშნებულია უპირატესობა იესო ქრისტეს, როგორც ახალი ადამიანისა, მეორე ადამიანისა იოანესთან შედარებით. გარდა ამისა, რაც აღნიშნეთ, იოანე იბადება მაშინ, როდესაც ღამე იწყებს მატებას და დღეკლებას 7 ივნისს ახალი სტილით, ხოლო მაცხოვარი 25 დეკემბერს, როცა პირიქით, როგორც აღნიშნეთ, დღე მატებას, ხოლო ღამეკლებას და წმინდა ათანასესთანაც არ გვხვდება ჩვენ ეს მისი დაკვირვების ერთგვარი გახლავთ ეს შედეგი და ისიც ამგვარად აღნიშნავს. მნიშვნელოვანია ის, რომ კაცობრიობა ამ მნიშვნელოვანი მოვლენის შესახებ იგებს აღმოსავლეთიდან მოსული მოგვების მეშვეობით. ანუ ერთის მხრივ თითქოს ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს ვარსკვლავთმცხოვობა, როგორ არის შეფასებული ის, როგორც ძველი ისე ახალი არხის პერიოდში და მეორეს მხრივ თან ვიცით რა სულიერ დატვირთვა აქვს ბაბილონს. ბაბილონიდან მოსულები არიან ეს ვარსკვლავთმცხოვები, მაგრამ მეორე მხრივ ისინი არიან მაუწყებლები აი ამ ქრისტეშობისა და აი ეს საკითხი რა თქმა უნდა ძალიან ღრმა საკითხია და განსაკუთრებულ განმარტებას მოითხოვს. ჩვენ თავიდანვე უნდა ვთქვათ აი მოგვებთან დაკავშირებით საერთოდ გამოცხადების სამი სახე არსებობს ძირითადად. ეს არის უშუალოდ ღვთის გამოცხადება, როდესაც ადამიანს ეცხადება და აუწყებს რაღაც ჭეშმარიტებას. მეორე ეს არის ანგელოზისეული უწყება და მესამე წინასწარმეტყველება. აი როგორც საეკლესიო მოძღვარნი გვეუბნებიან, მოგვები არც ერთის დამტევი არ იყვნენ. რასაკვირველია, პირველი ორი, ანუ საღვთო გამოცხადება და ანგელოზისეული უწყება, ეს პირად სულიერ მდგომარეობაზეა დამოკიდებული. შესაბამისად, მათ როგორც ბრძანეთ თქვენ, ერთ-ერთი ყველაზე უდიდესი გაუკუღმართება იყო იმ პერიოდში და დღესაც რასაკვირველია ვარსკვლავთ მრიცხველობა, ანუ ვარსკვლავზე დამოკიდებული რაღაც, კი, ასტროლოგია, დიახ, ანუ ვარსკვლავზე დამოკიდებული რაღაც ბედის განსაზღვრა და ასე შემდგომ ადამიანის ცხოვრების წინ და წინ გაწერა, ეს რასაკვირველია ერთ-ერთი ყველაზე დიდი გაუკუღმართება და აქედან გამომდინარე, რომ პირველ ორს ვერ მიიღებდნენ ესენი თავისი მდგომარეობიდან, სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარე, ხოლო წინასწარმეტყველებასაც ნაკლებად შეიწყნარებდნენ, რადგანაც მათთვის არ იყო ეს მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, ღმერთი მოუწოდებს მოგვებს, როგორც გვესაუბრებიან საეკლესიო მოძღვარნი, იმ ფორმით, რაც ყველაზე მეტად მისაღები იყო მათთვის. ანუ ვარსკვლავით აუწყა ფაქტობრივად ის სათქმელი, რასაც დაიჯერებდნენ და რასაც მიიღებდნენ მოგვები. აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ვარსკვლავს ამსახურებენ, ვარსკვლავისაგან ის წმინდა თეოფილაქტე ბულგარელი ამასთან ამბობს, პეტრე იყო მეთევზე იყო და ამიტომ მრავალი თევზით დაჭერითო მას აუხსნაო, ესე იგი ვინც რა წიაღშიც იყო და რაც იყო მისთვის ყველაზე ახლობელი, იქიდან ხდებოდა რაღაც სწავლების მიცემა. ჩვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ ყოველი რაც საღვთო ისტორიას უკავშირდება, სახისმეტყველებითად არაერთმნიშვნელიანია. და იბადება კითხვა, რატომ ეუწყა უფლის შობა ორი ტიპის ნაწილს, საზოგადოებისას, ვარსკვლავთმრიცხველებს და მწყემსებს.
პირველი რაც აერთიანებთ მათ, ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ღამე არ ეძინათ და ეძებდნენ ჭეშმარიტებას თავისი მთელი არსებით. ვარსკვლავთ მრიცხველების ზეცაში, ხოლო მწყემსებს მიემადლათ ალბათ იმიტომ, რომ მათ იმ ცივ ღამეს არ ეძინათ თავიზე დაბალ არსებებზე ზრუნვის გამო, რითაც ისინი იყვნენ გარკვეულად წინასახენი ან შემსგავსებული მაცხოვრის ზრუნვასთან კაცობრიობაზე. და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ ისიც შეიძლება ითქვას, რომ ვარსკვლავთ მრიცხველების ზეცაში ეძებენ და იღებენ განკაცებულ უფალს, ხოლო მწყემსები იღებენ ტარიქს. აქ მნიშვნელოვანია ისიც აუცილებლად სათქმელია ეს, რომ წმინდა მამები განმარტავენ ვარსკვლავთ მრიცხველების მიერ უწყებას, იმ მხრივ, რომ ეს იყო მხილება იუდეველი ერის, რომლებიც პირველ რიგში იყვნენ მოწოდებული, რომ მიეღოთ ეს და შეეცნოთ მესია და აინახათ მესია, გამოეძიებინათ ეს საკითხი. თითქოს ამას ელოდნენ კიდევაც საუკუნეების მანძილზე, მაგრამ საქმეზე რომ მიდგა ვარსკვლავთ მრიცხველები, რომლებიც აბსოლუტურად წარმართული წიაღის ესე იგი ყველაზე დაცემული ნაწილიდან იყვნენ, ვარსკვლავთ მრიცხველობის ცდომილებაში იყვნენ და ცურწმენაში იყვნენ ჩაფლულები. მათ ეუწყათ ეს, მათაც კი გაეხსნათ გონება, მათაც კი დაინახეს ეს, მათაც კი შეიცნეს იესო და ამით მოხდა ესე იგი განსაკუთრებული მხილება თვითონ იუდეველთა დაცემისა. იუდეველთა დაცემისა იმ თვალსაზრისით, რომ მათ ის რაც უნდა გაეგოთ ვერ გაიგეს. ესაიას წინასწარმეტყველება. იცნა ხარმან მომგებელი თვისი და ვირმან ბაგაი უფლისათვისისაი, ხოლო ისრაელმან მე არა მიცნა და ერმან ჩემან მე არა გულისხმობო. ძალიან მნიშვნელოვანია და იკონოგრაფიაში საისახება მე თუ გეკნებათ რომ შეიძლება ორი სიტყვა ამაზე ვთქვა, რაც მე ვიცი გამახსენდა ერთი განმარტება. თვითონ წმინდა გრიგოლ ნოსელი, როდესაც საეკლესიო გადმოცემით იმ ადგილას, სადაც უფალი იშვა, მართლაც იყო ხარი და ვირი. და ესაიას ამ სიტყვებს უკავშირებენ სწორედ ამ ფაქტს, უფლისშობას, აი შეურაცხმდა ესეთ ადგილზე, ხო, სადაც საქონელს ამწყდებდნენ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ხარი წმინდა გრიგოლ ნოსელის მიხედვით გაზრებულია როგორც რჯულის ქვეშ მცხოვრები იუდეველი ხალხი, ხოლო ვირი როგორც კერპთაყვანისმცემელი ამ წარმართი ხალხი, რომელიც აი ამ კერპთაყვანისმცემლობის იყო დატვირთული ამით, კერპთაყვანისმცემლობით. და უფალმა თითოეულს გამიჯნაო ისინი, უпростоრად დაარღვიაო მათ შორის კედელი წარმართობასა და იუდეველობას შორის, ანუ რჩეულ ხალხსა და სხვა ხალხებს შორის და ორივეს მოუწოდა თვითონ თავისკენ, თუნდაც იმ ფაქტით, რომ მისი შობა მათთან მოხდა. და თავარი ის არის, რომ შედეგი რა მოიტანა ამან, უფალმა ყოველი ადამიანი გამოიხსნა, აქედან გამომდინარე ყველა ხალხი, აბსოლუტურად, არა მარტო რჩეული, არამედ სხვა ხალხებიც, აქედან გამომდინარე, ესე იგი, ხარი ამ შემთხვევაში, რომელიც ებრაელ ხალხს განასახიერებს, მას უღელი გადაუგდო აი ამ რჯულის ქვეშ ყოფნისა, ხოლო წარმართი ხალხები გაათავისუფლაო იმ ტვირთისგან, რაც გულისხმობს კერპთაყვანისმცემლობას წმინდა გრიგოლ ნოსელის მიხედვით. როგორც წეგან აღნიშნეთ, სახისმეტყველება არაერთმნიშვნელიანია და ხარი და ვირი აუცილებლად ბადებს კიდევ სხვა ასოციაციებს და სხვა განმარტებებსაც. ვირი არის ხატი თავმდაბლობისა და ჩვენ ვიცით, რომ ვირი არის ის ცხოველი, რომელზედაც ბზობის დღეს უფალი ნეფსით შევიდა იერუსალიმში ჯვარცმისათვის. ამასთანავე ხარი ასევე გაიაზრება როგორც სამღვდელო მსხვერპლის სიმბოლო და ლუკა მახარებლის სიმბოლოდაც ის იმიტომ არის დასახული, რომ ლუკა მახარებელი გვიყვება მაცხოვარზე როგორც მსხვერპლზე. ასე რომ თუ აი ამ კონტექსტისაც შევხედავთ, ვირი და ხარი არის სიმბოლო მაცხოვრის ნებსითვნებისა და მისი როგორც მსხვერპლის. აქ ძალიან საინტერესო იკონოგრაფიული კონტექსტი იქნება, რომ განკაცებულ მაცხოვართან, რომელიც ბაგაში წევს, გამოსახულია ვირი და ხარი ერთად. და აქ მახსენდება მე კიდევ ერთი განმარტება. სიტყვა იშვა სოფელში, რათა ჩვენ კაცობრიობა ცოდვით გაპირუტყვებული,
ღვთისმეტყველებად გვაქციოს. ასე რომ ეს სახე ამასთანავე კაცობრიობისა, ცოდვით გაფილტვებული კაცობრიობის და თუ შეიძლება ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რატომ იშვა უფალი ბეთლემში? თვითონ სახელი. ჩვენ ვიცით რომ სახარებაში არც ერთი სიტყვა უკონტექსტო არ არის. ბეთლემი მოგესენებათ რომ არის პურის სახლი, ანუ ბეთლემში შობა განმარტავს იმას რომ კაცობრიობისათვის იშვა ზეციური პური, გამოხსნელი ზიარება, მომავალი ზიარება კაცობრიობის უფალთან და მისი გამოხსნა და მნიშვნელოვანია ისიც რომ შობის ხატი ხშირად სამკვეთლოში იხატება. პრიორიტეტია ასე ვთქვათ იკონოგრაფიული და ბაგა. ერთის მხრივ ჩვენ ხატებზე ვხედავთ ბაგას, რაც ლოგიკურია ქრისტეშობის ადგილისთვის, რადგან ის გაჩნდა ბაგაში. სადაც დგანან ბუნებრივად ცხოველები, ანუ ხარი და ვირი. სინამდვილეში ეს არის პური ხსნელი, ანუ ქრისტე, განკაცებული სიტყვა, რომელიც იშვა ბაგაში და ბაგა ამოშენებულია ხოლმე სამსხვერპლოს სახით და ეს არის ახალი საკვები ჩვენი გამოხსნელი. ანუ ცხოველთათვის, ანუ გწოდით დაცემული კაცობრიობისათვის. ძალიან საგულისხმოა. ჩვენ ვიცით რომ ვარსკვლავს მოგვები და ეს ფაქტი ხედავთ ღრმა საღვთისმეტყველო მნიშვნელობის გახლავთ და სულ სხვა დატვირთვა აქვს თანამედროვე ეპოქაში სულ სხვაგვარი ინტერპრეტაციის საბაბს იძლევა და აი ამის შესახებაც ალბათ ჩვენ დაწვრილებით უნდა ვისაუბროთ. წმინდა ივანე ოქროპირიდანაც მომდინარეობს ეს განმარტება და რას პირველია ეს გაიზიარა შემდგომ საყოველთაოდ ეკლესიამ და ეს მეოთხე მსოფლიო საეკლესიო კრებაზეც კი საბოლოოდ განისაზღვრა ეს სწავლება რომ ეს იყო არა ჩვეულებრივი ვარსკვლავი, არამედ ანგელოზური ძალა რაღაც. ამის ბევრი დეტალი არსებობს, თუნდაც ის რომ მოძრაობდა ვარსკვლავი საწინააღმდეგო მიმართულებით, როგორც ჩვეულებრივი შემთხვევაში ხდება ხოლმე. ანუ ვარსკვლავისთვის არაბუნებრივი მდგომარეობით, კი, ანუ აღმოსავლეთიდან მოდიოდა დასავლეთისკენ. აქაც ცოტა გადახვევა მოკლედ აღმოსავლეთის ზოგადად ნახსენებია, როგორც აღმოსავლეთის მხარე, აღმოსავლეთის ქვეყანა, ანუ რაღაცა ის ბაბილონის, სპარსეთის მხარე, თორე ჩვენ თუ დავაკვირდებით, თქვათ რუკას თუ გადავხედავთ, ის არის ოდნავ ჩრდილოეთით აწეული. ესეც აი სახისმეტყველებითაც ძალიან მნიშვნელოვანია. დიახ, ჩრდილოეთი როგორც სიბნელესთან ასოცირებული, ანუ ყოველთვის უკავშირდებოდა სიბნელესთან ცოდვიანობას, ხოლო სამხრეთი როგორც განიმარტება საეკლესიო მოძღვართან, ეს არის საღვთო-მხურვალების სიმბოლო და შესაბამისად აი მოხდა ყველაზე დიდი დაცემულობიდან გამოხმობა. სხვადასხვა ეს აი წმინდა ნინოს ცხოვრებაშიც არის ეს დეტალი, როდესაც ტყვე ქალი ანუ წარგზავნილი ღმერთისგან მიდის ჩრდილოეთის ქვეყანაში, ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში დასაკვირველია საქართველოში და იქ ანუ ის გაანათლო, სადაც არ არის სინათლე ჯერ შესული ბოლომდე და ეს დეტალი საკმაოდ მნიშვნელოვანია ხოლმე. ვარსკვლავს კიდე რაც შეეხება ერთი ეს მოძრაობის მხარე, მეორე ეს არის გამოჩენის თვალსაზრისით, ჩვენ როგორც ვიცით სახარების თხრობიდან ის ჩანდა არა ყოველთვის, ანუ ბრწყინვალებდა ჯერ ერთი რომ დღე იყო ეს დღე ახლა არ შეუძლია ვარსკვლავმა გადაამეტოს მზის ნათებას და შესაბამისად აი ეს ვარსკვლავს ჰქონდა ეს მოჭარბებული ნათება და შესაბამისად ესეც ადასტურებს რომ ის ჩვეულებრივი ვარსკვლავი ვერანაირად ვერ იქნებოდა და შემდგომ ის ჩანს მაშინ როდესაც საჭიროა. ანუ შემოუძღვება აი მაგალითად შემოდის რა იერუსალიმში ჰეროდესთან შესახვედრად ვარსკვლავი აღარ ჩანს. ანუ ეს გაქრა და მაშინ გამოჩნდა ისევ კვლავ და უნდა წაუძღვეს რა მოგვებს ბეთლემისკენ, აი მაშინ ჩდება კიდევ, როდესაც ფაქტობრივად საღვთო განგებულებით ეს არის საჭირო. აი წეგან შევეხეთ სხვათაშორის მოწოდებას ერთ დეტალსაც აღნიშნავ, მაგრამ თუ დავაკვირდებით ჩვენ, ანუ ის რომ ვარსკვლავად მრიცხველობა ზოგადად არ არის ეს ეკლესიის მიერ შეწყნარებული, ანუ მოხდა რა იძულებითად მოწოდება იმით, რაც მათთვის ნიშანდობლივი იყო და თუ აი ბოლო უკვე მოგვების წასვლის შემთხვევაში ძალიან საინტერესო. ანუ მივიდნენ რა ღმერთთან შეიცნეს რა საღვთო ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ზღვნის მიძღვნაც ამას უკავშირდება პირდაპირ გაგებთ, ისინი არ მიუძღვნავდნენ თუ არ აღიარებდნენ მაშინ ჭეშმარიტებას ანუ ღმერთს, რაღაც დონეზე ანუ მესიას და აქ შემდგომ უკვე აღარ ხდება ვარსკვლავით გამოცხადება. ანგელოზია ცხადება და ეუბნება უკან დაბრუნებულიყვნენ. აი ესე ძალიან საინტერესოა, ანუ გაზრდა მოხდა გარკვეულწილად მოგვების, ხო? ანუ მოწოდება ერთი მხრივ ვარსკვლავით და ბოლო მომენტში უკვე როდესაც ისინი ეზიარნენ საღვთო ჭეშმარიტებას, უკვე ანგელოზიისეული უწყების ღირსნიც შეიქმნენ და ანუ შემდგომ უკვე როგორც ჩვენ ვიცით
საეკლესიო გადმოცემით ისინი სპარსეთის ერთ-ერთი განმანათლებლები და ქადაგებლებიც კი ხდებიან და ზოგადად წარმართობის მოქცევის წინასწარმეტყველებაა. ზოგადად ეს არის პირველი ფაქტი, როდესაც წარმართი ხდება ჭეშმარიტი საწმულის აღმსარებლად. და თუ შეიძლება მინდა ქრისტეშობის ადგილზე რამდენიმე სიტყვით, როგორც მათ სახარებიდან ვიგებთ, ჰეროდემ დაავალა მაშინდელ ჯულის მოძღვრებს და მწიგნობრებს გამოეკლიათ თუ როგორ ეწერა წიგნში, ანუ წმინდა წერილში ქრისტეს შობის ადგილის შესახებ, თუ სად უნდა შობილიყო ქრისტე. და მათ მოუყვანეს ადგილი მიქეას წინასწარმეტყველებიდან. მიქეას სიტყვები იმ სახით კი არ წარუდგინეს ჰეროდეს, როგორც ეს დაცულია თვითონ უშუალოდ მიქეას წიგნში, არამედ ოდნავ შეცვლის სახით და ზოგიერთი ფიქრობს თითქოს მათე მახარებელი ეხსიერებას დაეყრდნო და როგორც ახსოვდა ისე ჩაწერა წიგნში, მაგრამ ნეტარი იერონიმე სხვანაირად ამბობს, რომ ეს მიუთითებსო ზოგადად იუდეველთა უგულისხმოებას და ზერელე დამოკიდებულებას თუნდაც რჯულისა და წმინდა წერილისადმი, ვინაიდან რაც ძირითადი იყო და რაც მთავარი მიქეასთან, კერძოდ ის რომ ბეთლემში შობილი იესო ქრისტე იყო არა მარტო კაცი, არამედ ღმერთიც, ანუ მას ჰქონდა საღვთო წარმომავლობა და მარადიული წარმომავლობა, მარადიული მყოფობა, რაც გაცხადებული მიქეასთან, ეს ადგილი მათ არ წარუდგენიათ ჰეროდესთან, იმიტომ რომ თავად შეიძლება ვერც გულისხმახდეს, როცა ამოიკითხეს და შემდეგნაირად იკითხება. აი, როგორც მათეს სახარებაში ასეა დაცული ეს ტექსტი, და შენ ბეთლემ ქვეყანაგი იუდაისი, არასა და უმრწებეს ხარ, თავართა შორის იუდაისთა, რამ თუ შენგან გამოვიდეს წინამძღვარი, რომ დამწყსოს ერიჩემ ისრაელი. ეს გრძელდება შემდეგნაირად და გამოსავალნი მისნი, ანუ იმისა, ამ წინამძღვრისა, რომელიც ისრაელს დამწყემსავს და რომელიც იქნება მისი მეუფე, გამოსავალნი მისი, ანუ მისი წარმომავლობა დასაბამით დღეთაგან საუკუნეთა. ესე იგი, ეს არის მარადიული წარმავლობისა თავისთავად ცხადი აქცენტი, ყველა შემთხვევაში კეთდება მის ღმერთობაზე, საღვთო ბუნებაზე, რასაც გვერდია უარეს მაშინდელმა წიგნობრებმა ან ნებსით, ან ნეტარი ირონიის მიხედვით უგულისხმებით მოეკიდნენ, ვერ გაიაზრეს სათანადოდ და შესაბამისად ალბათ ეს ადგილი თუნდაც ადასტურებს იმასაც თქვენ წინათ ბრძანეთ, რომ ისინი არ იყვნენ მომზადებულნი ქრისტესთან შესახვედრად და სულიერად, ზნეობრივად, გონებრივად ყველანაირ თვალსაზრისით. და მოაქვს ძღვენი მოაქვს მოგვებს და ეს ძღვენი არის ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვის მქონე, იმიტომ რომ შემთხვევითი რა თქმა უნდა არაფერი შეიძლება ყოფილიყო ქრისტეშობის დროს და მით უმეტეს აი ძღვენის სამი სახეობა, რას განასახიერებდა ეს? პირველ რიგში რაც უნდა ვთქვათ, რაც საინტერესო შეიძლება აღმოჩნდეს, საიდან ჰქონდათ ერთი არ ეს მოუწოდა ღმერთმა მოგვებს საერთოდ და ვარსკვლავით მათ გზა გამოიკვლიეს, ასე ვთქვათ, მაგრამ მეორეა საიდან ელოდნენ საერთოდ მსგავს ფაქტს, რომ სადღაცას ისრაელში ამ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა შობილიყო ქვეყნიერების გამომხსნელი. გარკვეულწილად ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, აი ბატონი გიორგი ჩეეხო ისაიას წინასწარმეტყველებასაც, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა ისეთი ბალაამოგვი იყო პიროვნება, აი ამის წინასწარმეტყველება, რას ელოდნენ, ეს იყო საინტერესო და ეხლა ბალაამოგვის, ბალაამ ბოსორელის, როგორც ჩემგან პეტრე მოციქულიც ამბობს, ამის პიროვნება პირდაპირ დაკავშირებული, ან წარმომავლობითაც აქედან იყო, ხო ასე? ხო, ზოგი ვარაუდობს, რომ ბალაამობის სამომავლები იყვნენ ისინი. კი, აი ესეც არის ეს დეტალი და სწორედ ბალაამთან გვაქვს ჩვენ გარკვეული წინასწარმეტყველება, რასაკვირველია საღვთო განგებულებით ეს წინასწარმეტყველება, რომ ისრაელში უნდა ყოფილიყო, უნდა შობილიყო, კვერთხზეც კი საუბრობს, უნდა ამოიზარდოს. ვარსკვლავზეც საუბრობს. დიახ, ვარსკვლავზეც საუბრობს, სწორედ ეს და აქედან გამომდინარე, სწორედ ეს მოგვებს ახსოვთ ეს წინასწარმეტყველება. აქვე საინტერესოა დანიელ წინასწარმეტყველი, დანიელი ვიცით ჩვენ ტყვეობის პერიოდში მოღვაწეობს ბაბილონში არის, უწევს დანიელს და აქედან გამომდინარე, აქაც ბევრ წინასწარმეტყველებდა და იციან რა, ანუ ზოგადად სპარსეთი, როგორც ასე ვთქვათ, კაცობრიული თვალსაზრისით მომზადებულია იმისთვის და იციან მათ, რომ არსებობს რაღაც წინასწარმეტყველება, რომელიც მიხედვით ისრაელში უნდა წარმოიშვას. დანიელთანაც კონკრეტულად 7 შვიდეული სახელდება, ანუ აი ეს როდესაც
უკვე კონკრეტული დღე, კონკრეტული პერიოდი, როდესაც უნდა შობილიყო მაცხვარი. რაც შეეხება ძღვენს, ესეც საინტერესოა, ხო? ანუ როგორც განემარტება ხოლმე, ანუ მათ მოაქვთ სამი სახის ძღვენი, როგორც ჩვენ ვიცით და სამივე სახე ეს არის აი სწორედ სამივე ამ ფორმაში წარმოჩენილია ქრისტესთან დაკავშირებული საღვთისმეტყველო სწავლება. ეს არის ოქრო როგორც მეუფესთან, ანუ ზოგადად სამყაროს ბრძანებელთან და მმართველთან, მური გუნდრუკი როგორც ღმერთთან და საერთოდ ვიცით რომ საკმეველი და გუნდრუკს უკმევდნენ წარმართულ ღმერთებსაც და აქედან გამომდინარე მათთვის მნიშვნელოვანი სწორედ ეს მხარეც იყო და მურიც ვიცით ჩვენ რომ როდესაც ადამიანი გარდაიცვლებოდა მისი დაფლა სწორედ ანუ შეგრაგნით ხდებოდა გარკვეული მომიციფირება რასაც ქვია სხეულის მომზადება აი ესეთ ამ ფაქტს ეს არის გარკვეული ნივთიერება რომელსაც გარდაცვლილ ადამიანს ცხებენ ამ ძღვენმა განადიდა უფალი როგორც სამყაროს შემოქმედი სრულად ღმერთი და სრულად კაცი ერთად იმიტომ რომ მური როგორც მოკვდავს მოართვეს შეგვიძლია თქვა წარმოაჩინა მოგვების განწყობაც თვითონ ანუ ცოდნა იმისა თუ ვის წინაშე იდგნენ ისინი რეალურად ეგ საინტერესოა კიდევ ერთი განმარტება რომ ოქროს მიართმევენ იესოს ახალშობილ იესოს და ამიტომ ესე იგი ხდება უკვე რაღაცა სახეცვლილება რომ მანამდე ადამიანი ოქროს როგორც ღმერთს ეთაყვანებოდა ეხა ამ ოქროს მიართვევს უფალს და მას ეთაყვანება უკვე უფლისადმი თაყვანისცემაზე არის აქცენტი. ანუ წარმართული სულისკვეთები, წარმართული თქვათ ვერცხლის მოყვარეობის სულისკვეთებიდან მოშორება, მატერიალიზმიდან მოშორება და უკვე სულიერისკენ სვლა. და კიდევ ოქრო ერთი სახის მეტყველებით ერთვება აქ, რადგან ოქრო არის ხატი უხრწნელების და იშვა უფალი დასაბამი კაცობრიობის უხრწნელებაში აღდგინების. ასე რომ ოქრო არის მომავალი ჩვენი ხსნის ნიშანიც ამასთანავე. აი ხატის სახის მეტყველება არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ხატში მთელი ღვთისმეტყველება არის ჩაქსოვილი და აი ალბათ საინტერესოა ჩვენ მაყურებელს გამომარტოთ, რატომ არის ხომ უმეტეს შემთხვევაში ბაქა მუქი ფერის და იქვე არის მთაც გამოსახული ყოველთვის შობის ხატზე. დიახ, შობის ხატში აუცილებელი ელემენტია, შეიძლება ითქვას მთა. ეს ერთი კომპოზიციური თვალსაზრისით იმისთვის, რომ მასში კარგად იწერება ბაგა კომპოზიციურად, მაგრამ ამასთანავე შობა არის გაცხადება დანიელის წინასწარმეტყველების. ჩვენ ვიცით, რომ ძველ აღთქმაში დანიელის მიერ იყო მოცემული მთა სიონი, რომლისგანაც უხელოდ გამოიკვეთა ლოდი და გაცხადდა ეს წინასწარმეტყველება სწორედ შობის დროს სადაც რომლის იკონოგრაფიაში ღვთისმშობელი არის მთა ხოლო ახალშობილი ქრისტე სწორედ ის ლოდი რომელიც უხელოდ ანუ უმამოდ სულიწმინდით გამოიკვეთა და დაიბადა კაცობრიობის ხნისათვის აქ ძალიან საგულისხმოა ანგელოზთა გამოსახულება, რომელიც აუცილებელია შობის ხატში. ჩვენ ვიცით, რომ ეს სახარებისეული ტექსტით ანგელოზებმა აღავლინეს დიდება, რომელიც ლიტურგიულად ყოველ ლიტურგიაზე გახმოვანდება, ითქმის დიდება მაღალთაშინა ღმერთსა ქვეყანას ასე და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. აქ მე მინდა ერთ მომენტს გავუსვა ხაზი. სადაც იშვა უფალი, რა თქმა უნდა, სერაფიმები, ქერუბიმები და ცხრავედასი მაგრამ რატო ხატავს იკონოგრაფია სწორედ ანგელოზთა და ქვედადას ანგელოზების იმიტომ რომ ეს ხაზს უსვამს ფაქტს ქრისტეს შობა სიხარულია არა მხოლოდ კაცობრიობისათვის არამედ მთელი სამყაროსათვის და განსაკუთრებით ანგელოზთა დასთათვის რადგან თვით უმაღლესი სერაფიმთა დასიც კი თვალს ვერ უსწორებდა განკაცებამდე უფალს ხოლო ეხლა უკვე შობის დროს და შობის აქეთ თვით ყველაზე დაბალი დასის ქვედადასის ანგელოზებისთვისაც კი ის გახდა სახილველი. ანუ ქრისტეს შობა სიხარულია არა მარტო ცოდვით დაცემული კაცობრიობისათვის, არამედ მთელი სამყაროსათვის, რადგან ასევე სწავლება გვეუბნება, რომ ადამი დაეცა და დაეცა შესაქმე, ხოლო ახალმა ადამმა თავისი მოსვლით ზოგადად სოფლის ცოდვა შეამსუბუქა ყოველ შემთხვევაში დედამიწის და კიდევ იკონოგრაფიაში მნიშვნელოვანია ღვთისმშობლის გამოსახვის ორგვარობა. ერთი, როდესაც ის წამოწოლილია როგორც მელოგინე, მაგრამ ხაზგასმულად ძოწისფერ სარეცელზე, რითაც განდიდება ის როგორც ღვთის დედა. ანუ ზეციური
ხელმწიფის მშობელი თვითონ ზეციური დედოფალი. და მეორე ძალიან საინტერესო საქართველოში მე-11-12 საუკუნეში გავრცელებული გამოსახულება, როდესაც ღვთისმშობელი არ წევს სარეცელზე, ის ზის, როგორც საყდარზე. და ამით ხაზგასმულია სწორედ როგორც თქვენ ძანეთ, უვნებოდ შობა და საკვირველი დაბადება მაცხოვრის. რატომღაც გონიათ, რომ ახალშობილ მაცხოვარს პირველად სწორედ წარმართმა მოგებმა განუკუთვნეს თაყვანი. წმინდა სახარების მიხედვით არის პირიქით ლუკასგან სახარებიდან ვიგებთ, რომ იუდეული მწყემსები ნახულობენ პირველად ახალშობილს და მოგები შემდგომ ჩამოდიან გარკვეული პერიოდის შემდეგ. თქვენ აღნიშნეთ იოსებ დამწინდველი ახსენეთ და მათი სახარების მიხედვით, როდესაც მოგები ნახულობენ ახალშობილს, მას ნახულობენ თავის დედასთან მარიამთან ერთად, იქ არ იხსენიება იოსები, რადგან იქ არ ყოფილა, არ იყო ფიზიკურად, აუცილებელი საქმეებით დააკავა ღმერთმა, რათა წარმართ მოგვებს იოსები ახალშობილის მამად არ მიეჩნიათ, როგორც წმინდა იოანე ოქროპირიძე გამგვიმარტავს. მაგრამ როდესაც მწყემსები მიდიან, უშუალოდ იმავე ღამეს, როცა იშვა, იქ იოსებიც არის დედასთან ერთად. და გარდა ამისა, მინდა ყურადღება მივაქციო შემდეგ დეტალს, რომ თვითონ ტექსტში სახარებისა ორიგინალს გულისხმობ ბერძნულ ორიგინალს, ახალშობილი მაცხოვარი მოხსენებულია სიტყვით ვრეფოს, როდესაც მწყემსები მიდიან მასთან, რაც ნიშნავს ახალშობილს, მაგრამ ჩვილს. ხოლო როდესაც მოგვები ჩადიან, მაცხოვარი მოხსენებულია სიტყვით პაიდიონ, რაც ნიშნავს უკვე ბავშვს, მოზრდილ ბავშვს. ესე იგი, გარკვეული დრო არის გასული, სავარაუდოდ 2 წლამდე მაინც იყო უფალი იესო ქრისტე, როცა მოგვები მას ნახულობენ. გარდა ამისა, ის ადგილი, სადაც უფალი იშვა, ლუკას მეორე თავის მიხედვით ბერძნულში გადმოცემულია ტერმინით ფატნე, რაც ნიშნავს მართლაც ადგილს, სადაც საქმეს ამწყდებენ, ხოლო როცა მოგვები ჩამოდიან, ისინი სახლში შედიან, ჩვეულებრივ ოიკია რაც ნიშნავს სახლს, ანუ მათ დატოვის ის ადგილი და გარკვეული დრო არის გასული თვითონ ჰეროდეს ბრძანებაშიც, მან ბრძანა მოგეხსენებათ, რომ 2 წლამდე ასაკის ყრმები დაეხოცათ ბეთლემსა და მის შემოგარენში, მან ზუსტად გათვალა მაცხოვრის ასაკი, მოგვებს გამოგკითხა რა, თუ როდის ესე იგი იხილეს ვარსკვლავი, რომელიც წინამძღვრობითაც ჩამოვიდნენ იუდეაში. თუმცა ხომ იკონოგრაფიულად მოგვებიც გამოქვაბულში ჩანა, მაგრამ ამან უნდა დაგვაბნიოს, იმიტომ რომ ეხა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ხატი ეს არ არის ფოტოგრაფიული ასახვა მოვლენებისა, ხანდახან სხვადასხვა პერიოდში მომხდარი მოვლენებიც კი ერთდროულად არის ერთი და იგივე ხატზე გამოსახული. ამიტომ აქ ხატი ბევრად უფრო ღრმა არის, ვიდრე რაღაცა რეალისტური ასახვა რაღაცა მოვლენებისა. თვისობრიობის ამხსნელად გამოგვადგება ჩვენ სულიწმინდის ლოცვა, რომელიც ყოველდღე ხარ და ყოველსავე აღავსებ. სულიწმინდის გარდამოსვლის შემდეგ დროსა და სივრცეს განმამხოლოებელი თვისობრიობა დაეკარგა, სადაც სულია იქ ყველაფერი გაერთიანებულია და აი ამ თვალსაზრისით შობის პარალელურად ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ ისეთი ჩამოყალიბებული იკონოგრაფიის გამოსახულებები, როგორიც არის ამაღლების და სულთმოფენობის ხატები. ამაღლებაში ისტორიულ ამაღლებას და ისტორიულ სულთმოფენობას, რა თქმა უნდა, პავლე მოციქული არ ასწრებოდა. მაგრამ ამაღლებაში ის იხატება, როგორც თავი მოციქულთა წმინდა პეტრესთან ერთად და სულთმოფენობაში. ის კი არა ემზადებოდა ჯერ კიდევ დევნისათვის მანამდე. რატომ? რადგან საერთოდ მთავარი არის ადამიანის საბოლოო გადაწყვეტილება, ის როგორ უერთდება ჭეშმარიტებას და წმინდა პავლე არამც თუ შეუერთდა, არამედ არის საფრთხოებანი თვითონ. რა თქმა უნდა, საფრთხო ცეცხლია პირდაპირ და ამიტომ იკონოგრაფია ამას გვიჩვენებს სრულიად სხვა განზომილებით, ანუ მარადიული განზომილებით, ზეციური ღირებულებების თვალსაზრისით და ამ შობას ასე ამგვარად შობის ხატიც შეკავშირებული და აქვე ალბათ საგულისხმოა ყრმის გამბანის სცენა, რომელიც არც ერთ აპოკრიფში მოთხრობილი არ არის სახარებაში თავისთავად, მაგრამ იკონოგრაფია მას ხაზგასმულად გამოხატავს და ნიშანდობლივია, რომ ეს გამბანვა ხშირად ნათლის ღებას გვახსენებს, რადგან თვითონ ჭურჭელი, რომელშიც უფალს გამბანენ, გავს ემბას. და რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რომ უფლის შობით იშვარა ელმანუილი,
ჩვენ კაცობრიობა შემდეგში გავხდით, რა თქმა უნდა, ადამიანის თავისუფლების გათვალისწინებით შვილი ემბაზის. ასე რომ უფლის შობა არის დასაბამი ნათლისღები, სადაც ჩვენ შეიძლება ითქვას, ამით გავეცით კიდეც გარკვეულად პასუხი კითხვას, თუ რატომ იყო ძველად შობა და ნათლისღება გაერთიანებული ერთ კალენდარულ დღეში, რადგან იშვა ერთი და გახდა დასაბამი მრავალთა აღმოშვებისა. თან ლიტურგიკულადაც ხო საეკლესიო კალენდრის თვალსაზრისით ეს ეხლა დღეს ჩვენ გვაქვს უკვე ღვთისმშობლის შობას უკავშირდება საეკლესიო წელიწადი, მაგრამ იყო პერიოდი, როდესაც ერთ შემთხვევაში ხარებით იწყებოდა ათვლა და მეორე შემთხვევაში შობის დღესასწაულიდან. ესეც ამ მხრივ ძალიან საინტერესოა, ხო? შობა იყო განსაზღვრელი მთელი საეკლესიო წლის ლიტურგიკული თვალსაზრისითაც. და რომ არაფერი ვთქვა წელთაღრიცხვას. დიახ, თვითონ წელთ. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია სულიერი თვალსაზრისით ის, რომ აი გამოქვაბულში ხდება შობა. ანუ წარმოიდგინეთ თითქოს ერთი შეხედვით მთელი კაცობრიობის მოლოდინი, მთელი კაცობრიობის გადამჩენი მესიან სამეფო პალატებში უნდა დაბადებული იყო ამ დიდართა სასახლეებში, ან თუნდაც უბრალო, მაგრამ ესეთ გამართულ თქვათ სახლში, მაგრამ ხდება ისე, აი მოვლენათა ისეთი გადაჯაჭვა ხდება, რომ მაშინ მოსახლეობის აღწერის გამო ყველა უნდა დაუბრუნდეს იმ ადგილს, სადაც მეში დაბადებულა. და ამიტომ სასტუმროები გადატვირთული იყო და ვერცად ვეღარ მონახეს მას ამის გასაწევი და ისინი ათევენ ღამეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ხდება ესე გამოქვაბულში, სადაც წყემსები ხანდახან საქონელს შერეკავდნენ ხოლმე და იქ მოწყობილ ბაგეში ხდება ესე იგი შობა ქრისტესი. ანუ ეს არის თავდაბლობის საოცარი გამოვლენა და მაგალითი მთელი კაცობრიობას ამის შემდეგ მიეცა საოცარი მაგალითი თავდაბლობისა და რაღაც ქრისტიანობა სწორედ ამ თავდაბლობაზე დგას. და აქთან გარდა იმისა, რომ როგორც გალბატონ ასმათ მას აღნიშნა თქვენს თქვით ახლა თავდაბლობაა კაცობრიული, ესეც კაცობრიობის სიგლახაკიც არის წარმოჩენილი, ხო, აქ რომ ან გამოქვაბულში, სადაც აი იკონოგრაფიაშიც რომ ერთად არის ადამიანის ცხოველიც, სპირიტულ მდგომარეობამდე რომ იყო დაცემული ადამიანი, ამასაც აღნიშნავს და ამასაც და იყო დაცემული და მიეცა მას საშუალება უკვე სულიერი აღმასვლისა. შობის იკონოგრაფია და თვითონ დღესასწაული ამასთანავე არის, რა თქმა უნდა, წინასახეზიარების საიდუმლოსით. რადგან პური ჩვენი ხსნელი. ანუ ბეთლემის გულისხმობა, ბეთლემი როგორც პურის სახლი. როგორც პურის სახლი და როგორც ზიარების წინაგამზადება. სხვათაშორის აქ არის ერთი დოგმატური დეტალიც, ხო, თვითონ შებორკილებულობა, რასაც უკავშირდება მაცხოვარი, რომ შეკრულია და ისეა მწოლარე ბაგაზე, ანუ ის რომ მაცხოვარმა მიიღოს სწორედაც შეკრული ბუნება განკაცების პერიოდში, ანუ კაცობრიული დაცემული, შეკრული, შებორკილებული სხეული მიიღო, აი აქედან გამომდინარე, და გიგონოსილი აღნიშნავს. ჩვენ ცოდვით ზოგადად სახვევი, ანუ ცოდვით როგორც სახვევი იგულისხმება რაში ჩვილი ეს არის დიახ, რომ ქრისტემ ესე იგი ჩვენი დაცემული ბუნება და ზენებული ბუნება სრულად რომ მიიღო კაცობრივი, ამას განასახიერებს ეს სახევები, რომელშიც მაცხოვარი იქნა დედის მიერ. და ამის გავრცელება იკონოგრაფიაში ლაზარეს აღდგინება. ლაზარე ზუსტად ისე აღდგება, ისეთივე სახვევებით შეკრული, როგორადაც ჩვილი იესოა ბაგაზე. ერთი შეხედვით თითქოს ეს არის ჩვილთა შეგრაგმის წესი, მაგრამ სახისმეტყველება როგორც უკვე არაერთხელ მოგახსენეთ, მრავალ განზომილებიანია და ის ამასთანავე გვიჩვენებს, როგორც თქვენ ბრძანეთ ბატონო გიორგი, ცოდვით შებორკილებას, ისევე როგორც ლაზარეს აღდგინებაში, განხსენით და ვიდოდეს. ის არის, რომ როგორც მამები განმარტავენ, მითითებას საბოლოოდ ცოდვისგან გამოხსნაზე. ჰეროდე არ გვიხსენებია, მგონი ჰეროდეს შეეშინდება, ძალიან შეეშინდება ამისა, როცა ეს შეიტყობს მოგფთაგან ქრისტეშობის შესახებ და არა მარტო ჰეროდეს იერუსალიმის შეძრწონდება, როგორც მათეს სახარებაში აღნიშნული და საინტერესოა, რატომ წესით უნდა გახარებოდათ იუდეულებს, რადგან ისინი ამას საუკუნეების განმავლობაში ელოდნენ. ეს მეტყველებს იმაზე, როგორც განმარტავენ, რომ მათ ეშინოდათ ომისა, სისხლისღვრისა, რადგან იცოდნენ
ჰეროდეს უკეთურება, რომ ის ძალიან სასტიკი ადამიანი იყო და რომ ადვილად არ დათმობდა ტახტს, ასე ფიქრობდნენ და აქედან გამომდინარე, ანუ ერთი მხრივ თითქოს უნდოდათ მესია, მაგრამ მეორე მხრივ ეშინოდათ და ეს მეტყველებს იმას, რომ მაინც მიწიერი წარმოდგენა და გაუკუღმართებული წარმოდგენა ზოგადად დამოკიდებულება ჰქონდათ ქრისტეს მიმართ. მას მაინც მიწიერად აღიქვამდნენ, რომელიც სათავეში უნდა ჩასძღომოდა მათ ქვეყანას, რომელიც ერთ-ერთ პროვინციად იყო რომის იმპერიის აქციული და რომელთა უღლისგან ვინც მას გაათავისუფლებდა. ანუ სწორი დამოკიდებულება მაინც არ ჰქონდა ისეთი, როგორც უნდა წესით ჰქონოდათ, ვინაიდან უფალი პირველ ყოვლისა მათ ამზადებდა ქრისტესთან შესახვედრად, რადგან მათ წიაღში განხორციელდა ღვთის ძე, მაცხოვარი სოფლისა. ჩვენი გადაცემა დასრულდა. დღეს ჩვენ ვსაუბრობდით ქრისტეშობის შესახებ. ჩვენი სტუმრები იყვნენ ბატონი გიორგი თოდუა, ბატონი რევაზ მუჯირიშვილი, ქალბატონი ასმათ ოქროპირიძე. გადაცემას უძღვებოდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. ჩვენ გემშვიდობებით ქრისტეშობის მადლი შეგეციათ.